გაოცება თურმე რამ ხელ სიძულვილი შეუძლიათ ადამიანებს. იმეც გულზნობ მაინც და ანუ არ მაქვს ის განწყობა რომ რაღაცა დავმაწყდით და რაღაც ყურები უნდა ქონდეს ჩამოყრილი, ანუ ეგეთი განწყობა არ მაქვს. ბრაზი, ერთი სიტყვით რო გითხრათ, აი ხაც ამ წამსაც აი ბრაზი მახრჩობს. ესეთი დაუცველობის განცდა, როგორც მქონდა გუშინ, არასდროს არ მქონია. პირველად გავაცნობიერე, რომ არავინ ჩვენ მხარეს არ არის. პოლიცია, რომელიც უნდა მიცავდეს, არ მიცავს. დამსდევს გავეშებული ბრბო ადამიანების, რომელსაც თუ ხელში ჩაუვარდები, აუცილებლად მომკლავს. არც კი დაფიქრდება. გუში პირველად მცხვენი ამისი თქმა, მაგრამ გავაკეთე, მოვიხსენი რაღაც ატრიბუტები, რომელსაც სულ მთელი ცხოვრება ვატარებ, მართლა. და ანუ მთელი ჩემი აქტივიზმი მაგაზე დგას, რომ რაღაც არ დაუმალო და სახლში რაც მინდა ის კი არ ვაკეთო არამედ. თვლი რომ რავი, მაქვს უფლება როგორც რაც მინდა ის ვაკეთო და თუ პროტესტი მაქვს, მინდა გავიდე, გამოვთქვა ეს პროტესტი და თუ რამის ტარება მინდა, ამაზე უარი არასდროს არ მითქვავს. გუშინ იყო ჩვეულებრივად გამოცხადებული ნადირობა ჩვენზე. ანუ ის კი არა რომ ქუჩაში გავდივარ და ის აღიზიანებს და მე უნდა ქუჩაში არ გამოხვიდე, ანუ სადაც ვიყავით იქ ქვეძებდნენ და რვა ლოკაცია მოვიარე. დღის განმავლობაში მთელი დღე გავატარე მანქანაში ფაქტობრივად და ამ მანქანებითაც მახსოვს რომ აი ეს რაღაცა ჩუმი ისეთი გზებით დავდიოდით რომ ვინმეს ესეც არ შეფეთებოდით მოძალადეს. რადიო თავისუფლების ჟურნალისტებისგან გავიგეთ რომ ვიაქეთ მორბიან ოფისისკენ და ეგრევე ორ წამში მოგვიწია ევაკუაცია. მე გავასწარი აქედან, თუმცა უკანა ეზოთი გავედით და ამ უკანა ეზოში იყვნენ ადამიანები, რომლებიც უკვე ჯგუფდებოდნენ და ჯერ იმდენი არა უნდა რომ თავდასხმაზე გადასულიყვნენ, როგორც ჩანს. გარეთ გადავიხედე აი ვინდა და ვხედავ რომ არავინ არ არის, ერთი ცალი პოლიციაც კი არ დგას. არავინ არ არის, ოღონდ ეს ბაღი სუსავსია პოლიციელებით და ჩვენი ნებისმიერი ქმედება, არ ვიცი, შეშაგა გვაქვს ოფისიდან თუ რა, ხდება რაღაცნაირი აგრესიის და აი პოლიციელები მორბიან და დაგუძდევენ და გვიჭერენ და რა ის სუ არის აქ პოლიცია, სუტრიალებს. გუშინ რავი, გადავიხედე და არავინ არ არის და რაღაც ჯგუფი მოდის ადამიანების ძალიან დიდი, ოღონდ მოდის არ არის. ხროვა მოდის გავეშებული ადამიანების და პირველი რაც გავაკეთე შემოვარდე გიორგის ანასუბელიანს ვიღაცებს ვეუბნები რომ სასწრაფოდ უნდა გავიდეთ აქედან მეთქი რომ აქ არ ჩავიკეტოთ. მე დათოსუბელიანი ეთობუზიაშვილი და რამდენიმე ადამიანი ვდის რამდენიმე მე რაღაც სხვა გზით რაღაცა დავიშალეთ მე ესე გამოვიდა. მე დათო და ეთო აღმოჩნდით ერთ-ერთ ინგოლოყვადან ერთ-ერთ ქუჩაზე ჩიხში უფრო სწორად და ეზოში შევედით სადაც აი დასამალი ადგილიც არისო, რაღაცა კედელსზე ვიყავით ატუზულები. ისეთი მტკივნეული იყო, რომ აი სამი სახლი იყო, რომელსაც მივუკაკუნეთ. და ვთხოვდით, აი მოსაკლავად მოგდევენ და გთხოვთ ხუთი წუთი შემოვალთ და მე რაღაცნაირად გავალთ და არა თუ არც ერთ მან შეგვიშვა, იქით გვეჩხუბებოდნენ და ერთ-ერთმა მე მოკლავთ თუ არ წახვალთ ხო, თმაკაც და ვთხოვდით მე რომ უბრალოდ ჩუმად მაინც იყავით და ჩვენთვის აი აქ ვიდგებით, ნუ მიიპყრობთ ყურადღებას. ჩავირბინეთ დაბლა და გიორგი მეუბნება რომ აი გაერო გთავაზობს რომ მათთან ოფისში მივიდეთ. და ვიფიქრე რომ რაღაც გადაურჩით აი გაეროს ოფისში მივალთ, ეხა იქ შევიკრიბებით და ნუ რაღაც მეტნაკლებად დაცულები ვართ. რაღაც წერტ განცხადებას, რაღაც ქაოსი არის იგიში და ამ დროს ვიღაც მოდის და ამბობს რომ გარეთ იკრიბებიან ისევ, ანუ რაღაც 10 წუთში დაახლოებით. იქ შეგნითაც უკვე გითხრეს რომ რავი ჯობია რომ ალბათ რამე უფრო უსაფრთხო სივრცე იპოვოთ. მან ცოტა დავფიქრდი და მივხვდი რომ მგონია რომ ყველაზე დაცულ სივრცეში ვარ. რავი ანუ ხვდებით აი გაეროს ოფისში ვართ და უცებ ხვდებით რომ აქ არ არის უსაფრთხო. ეხა აქედან სადღაც უნდა წავიდეთ. და თან ვეუბნებით ერთმანეთს რომ სადაც მივდივართ ეგეც არ უნდა ვთქვათ, ვინმეს არ უნდა მივწეროთ, რაღაც ჩუმად უნდა მივიდეთ იქამდე. წავედით თავისუფალი სახლი არის, მაგათი ოფისი არის საბურთალოზე გაგარინთან. იქ მივედით იმ ოფისში, რაღაც არ ვიცი, შევედით თუ რაღაც დაუჯექით განცხადების წერა გავაგრძელეთ და უცებ ვიღაცა ამბობს ისევ რომ აქ უკვე გარეთ არიან მოსულები და ამ დროს გესმის აფეთქების ხმა. აი სანამ განცხადებას უწერთ, უცებ რაღაც ფეთქდება. ჯერ ანუ ეცეთ რა, ძა ბევრი ხალხი ვართ, ერთი 30 ადამიანი ალბათ, რაღაც სივრცეში შეკრებილები ისედაც რაღაც აი და ამ გაფეთქების ხმაზე ან რამე კივილი ან რამე რაღაც კი არისო. უბრალოდ გავშეშდით.
არავის, ანუ აი, ხმის ამოღებაც არ შეგვიძლია. მე რაღაც აზრი მომივიდა, რომ მეთქე ვინმე ხო არიყო და ხო არ დაშავდა და აი გავრბივა. Ну ჩვენი ერთ-ერთი აქტივისტი გოგონა განცა იყო, რომელსაც მოხვდა ეს ანასხლეტი და მუცელზე რაღაც დაზიანება აქვს. ორჯერ მქონდა ეგეთი შემთხვევა, როცა აი მეგონა, რომ აი ხლა this is it და აი ხლა მომკლავენ. პირველი ეპიზოდი იყო, როცა უკვე გაეროს სახლში, მეორე ეტაპზე როცა გადავედით, გაეროს სახლში წავედით და იქაც რაღაც ნახევარი საათის შემდეგ გავიგეთ, რომ აქ ხალხი გროვდება და ეხლა სხვა გამო გადავიდეთ. დავიწყეთ კარით გასვლა, ჩემთან ერთად იყო დათო ქორიძე და თოლიკე მანდარია. მე და დათო უკვე ჩავსხედით ჩემ მანქანაში, თოლიკე უკან ჯდებოდა და სანამ ჩაჯდებოდა ამ დროს კადრებიც არსებობს, როგორ ჩაარტყეს და ამაზე მე დათოც გავიდა და დაიწყეს მე პოლიცია, რომელიც ცოტა დაბლა იყო. მომენტი იყო, რომ მივხვდი, რომ ეხლა რა უნდა ვქნა მე, ანუ ეგეთი ეპიზოდი მქონდა, რომ თან მართლა აი გუშინ მთელ თბილისში საცობები იყო და მგვალი ბაღი იყო მთლიანად გაჭადილი და ესე უკუსვლით უნდა გამოსულიყავი იმ ზონიდან, სადაც მოგვაქციეს და ჩემ მანქანას იყო გაშემორტყმული, ანუ რაღაც ვინც შემოიხედავდა პოტენციურად, ანუ ჩემი გადარჩენის რესურსი იქ პრაქტიკულად არ იყო რა. და აი ჩასასვლელი რო რომელიც ჭავჭავაძის გზას უერთდება, მანდამდე რო მივედი როგორღაც, და აი მეგონა რომ მეთქი აი ხა გავედი სამშვიდობოს და აი 50-მდე ადამიანი მოდის ამ დროს ჭავჭავაძის გამზირიდან. ეგ უკვე რომ მეგონა რომ მეთქი ცოტა სამშვიდობოს გავედი, მივხვდი რომ საერთოდ არ გავედი პილიქით, აი პირდაპირ ხახაში შევედი მოძალადე ჯგუფების. ანუ მაგ მომენტში 10 წუთი გაგრძელდა მთლიანად ეს რაღაცა გაღწევის ოპერაცია და მართლა მეგონა ორჯერ რომ აი ხლა всё, ანუ ვერაფერი ვერ მიხსნის, იმიტომ რომ საერთოდ ვერ ხედავდი ვერცერთ პოლიციას, რომ აი შველა რომ ეთხოვა, მაგისთვის ადამიანი არ იყო ეგულიო რა. და ანუ იმაზე საუბარი ზედმეტია, რომ სახელმწიფოს რომ საერთოდ ფეხზე უკიდი ვართ. პოლიციამ კარი გაუხსნა მოძალადებს ჩვენს დასატერორებლად, ჩვენს მოსაკლავად. არ ვიცი, გუშინ ჩვენ ძალიან კაფიოდ დავინახეთ, რომ ჩვენ არ გაგვაჩინეს სახელმწიფო ინსტიტუტები, რომ საპატრიარქო, ჩვენი სახელმწიფო და ეს ძალდობრივი ჯგუფები ძალიან კარგად კვებავენ ერთმანეთს და არიან იმ პროცესში, რომ რაღაცნაირად ეს ძალაუფლება გადაათამაშენ, გადაინაწილონ და ამას ვეწირებით ჩვენ. ამიტომ, არ ვიცი, ერთადერთი ან ამას მოყვება ძალიან ფართო პროტესტი, ან მაშინ გამოდის, რომ მართლა იმ ორი კინკილა ადამიანისთვის, ვისაც ესეთი რამები გვაწუხებს, მართლა აღარ მოიძებნება ამ ქვეყანაში ჩვენთვის ადგილი. გესურიან რაღაცას, გაგინებენ, საერთოდ შენთვის უცნობი ადამიანები, არათუ არ გიცნობენ, არც აინტერესებთ, უბრალოდ იციან, რომ რაღაცა შენს ოდომის ტურს რაღაცას აკეთებ. ანუ მარტო ეგ სიტყვები მესმოდა, რაღაცა აი მარტო რომ დავიძინე, ისევ ჩამესმოდა ხმები, ანუ არ ვიცი როგორ გითხრათ, მართლა ფილმებში მაქვს ნანახი ეგეთი რამეზე. მე მგონი არ გავერთიანდით ზუსტად ამ საკითხის ირგვლივ, ბევრი ადამიანი, ბევრმა ადამიანმა დაინახა თუ რა ტიპის ჯგუფები არიან ესენი და ეს არის მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ ამ ჯგუფებმა წააგონ გრძელვადიანი საინფორმაციო ომი ადამიანის უფლებებთან და იმ ღირებულებებთან, რომლებსაც ჩვენ ვიბრძვით. დანებება ნიშნავს, რომ არ ვიცი, აქ ვეღარ უნდა, პირადად მე აქ ვეღარ უნდა ვიცხოვრო, მაშინ და უნდა ვიფიქრო, რომ აქედან როგორ წავიდე ამ ქვეყნიდან, იმიტომ რომ შეუძლებელია ხო შევეგუო იმას, რომ მე ოფისში ადამიანები მივარდებოდნენ, ჩაკეტილ ოფისში ვიდგე შეშინებული, ვიცოდე რომ პოლიცია არ დამიცავს და ველოდებოდე გავეშევო ადამიანებს, რომლებიც შემოვლენ და მომკლავენ. ანუ ამასთან შეგუება, რავი, წარმოუდგენელი მგონია პირადად მე. ძალიან ბევრი ადამიანია გაბრაზებული ამ ყველაფერზე, იმედ გაცრუებული და ხა მართლა გულწრფელად მგონია, რომ არის შანსი ამ სიტუაციის საჩვენოდ შემოტრიალების. საჩვენოდ, ანუ ადამიანის უფლებებისკენ და არა რაღაცა ვინმეს პრივილეგიებისკენ და ანუ ისე იმ მოცემულობისკენ, სადაც ყველა ადამიანი არის თანასწორი და სადაც კანონს აქვს ძალა, სადაც სახელმწიფო მუშაობს, სადაც ძალადობა არ მოსულა, სადაც ადამიანები სოლიდარულები არიან ერთმანეთის მიმართ.